როგორ გავიგოთ კოლაგენი გვაკლია თუ არა, რომ მივიღოთ? კოლაგენი ყველა ვარიანტში გვაკლია ყველას და ჯობია რომ მივიღოთ. კოლაგენი ჩვენი სხეულში შემოვალი ცილების 1/13-ზე მეტია, 30-32% ყველა ჩვენი ცილას რო აიღოთ, 30/13 არის კოლაგენი. ამ დროს პროდუქტებს, რასაც ვჭამთ, იმაში კოლაგენი არის ძალიან ცოტა. დავუშვათ ხორცეულში. კოლაგენი არის 1, 2, 3% მაქსიმუმ. 3%-ით 30%-ს როგორ შეივსებ? კოლაგენი არის ყველაზე მეტი ქათმის ბიბილოებში, 90%-ია. არის ქათმის ფეხებში, ყალებში და ასე შემდეგ. არის კანებში, ქათმის კანში, კოჭის კანში, თევზის კანში, არის ნახარშებში, ძვალ ხორცოვანი ნახარშები. ხო თუ აიღებთ საქონლის ძვალს, თავის ტვინი ან ყველაფერი და 5, 6, 7 საათი ხარშავ, იმ წვენში იქნება, იგივე ხაში მაგალითად. იმაშიც არის. ან ხტილოვანაც არტალა და ასე შემდეგ. ან რასაც ადამიანები ხშირად არ ჭამთ. ამიტომ იმის ვარაუდი რომ ვთქვათ, რომ კოლაგენის საკმარისი რაოდენობით, ნუ 99-19% არ ექნება ასე და ნუ იმის 0.1 0.1% ნუ შეჭამთ, ნუ გამოიყენებთ. ხო, კიდე კოლაგენი კანიდან შედის თუ არა? ანუ არ შედის. ხო, კრემებში ხშირად არის ტკივილი, ეგ თაღლითობა. ისე როგორც კანი ვერ შეიწოვს. ისე როგორც მახსოვს ერთ-ერთ კომპანიას ბევრი წლის წინ იყო კონვენციაზე თქვეს, რომ შევქმნითო ახალი კრემიო, რომელშიც ოქროს ფხვნილი თუ ბრილიანტის ფხვნილი, რომელიც ზუსტად არ მეგონი, ბრილიანტის ფხვნილი შედის. ინტაქტური ბრილიანტის ფხვნილი უნდა გაგესო, უნდა დაანგრიეს დარბაზი რამის იყო, ხო? ანუ კოლაგენმა უნდა გაიაროს თავისი ეტაპები დამუშავების, დენატურაციის, რომელიც ყუთში, მჟავაში ხდება, მერე ნაწლავში, მას მერე ელასტაზა ამუშავებს, ტრიფსინი, პეპსინი, ქვეყანა რაღაცები და მერე ფორმით მიღებულში თავის პრეკურსორები უნდა ვიტამინი C, ვიტამინი D, თუთია, მაგნიუმი, კანში როგორ უნდა ეს ყველაფერი როგორ წარმოგიდგენიათ. კანში არის კუჭი და ის დაამუშავებს თუ რას იზავს. აჰა, ესე იგი კანიდან არ შეიწოვება კოლაგენი. ოქრო და ბრილიანტი რომ კანიდან არ შეიწოვება? არა, ჯერთი არ შეიწოვება, რომ შეიწოვოს, როგორ უნდა დამუშავდეს ის, როგორ უნდა გარდაიქმნას საბოლოო ფორმის თქვენთვის ჩვენ ქათმის კოლაგენი ხო არ გვაქვს? ქათმის კოლაგენს რო ვიღებთ, იმას ორგანიზმი ამუშავებს სპეციფიურად დაშლის ამინომჟავებამდე და წვრილ კომპონენტებამდე და მერე თავისთვის მისთვის არსებულ კოლაგენს ააწყობს. ანუ როგორ გითხრათ, დავუშვათ კუბიკები მოგივიდათ, ხო, რომელიც როგორც არაფერი არ ხატია. ეს კუბიკები აიღეთ და თქვენთვის სასურველი ფიგურა გამოიყვანეთ, ცალი თქვენი. იგივენაირად, ანუ ორგანიზმი დაშლის წვრილ კომპონენტებად და შემდეგ თავისთვის სპეციფიურ კოლაგენს ააწყობს. აჰა. ყველა ადამიანს თავის სპეციფიურები და კანიდან როგორ უნდა გააკეთოს კოლაგენი? გასაგებია.